სააკაშვილის პარტიაში გავლენებისთვის ბრძოლა გადამწყვეტ ფაზაში შევიდა. ამბოხებულებმა თავმჯდომარე მელიას რადიკალიზმის ხარისხი დაუწუნეს და პარტიის არაფორმალური ლიდერის პატიმრობის წინისთავზე ხელისუფლების ვერა, მაგრამ შიდაპარტიული გადატრიალება წამოიწყეს. მივიღე გადაწყვეტილება. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შევთავაზო საკუთარი კანდიდატურა. ვიღებ გამოწვევას, რომ დაბრუნდეს ძლიერი, აქტიური ნაციონალური მოძრაობა. დროც საგანგებოდ შეარჩიეს და სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში უსახელო პოლიტიკოსების დაწყებული საქმე. ნაციონალური მოძრაობის ძველმა სახეებმა პარტიის ოფისში მაშინ დააგვირგვინეს, როცა თავმჯდომარე ქვეყანაში არ იმყოფებოდა. შეუძლებელია საუბარი პროგრესზე და განვითარებაზე, სადაც არ არის გუნდური სულისკვეთება, სადაც შეიძლება თვალის დაუხამხამებლად ადამიანმა ზურგში დანა ჩაგართხას. თუ ეს მას შეუძლია დღეს, მეწუნეთ ამას გააკეთებს ხვალ. დავით გირგიტაძე წლებია პარტიის ერთ-ერთი მთავარი დამტკმელი ძალაა ამ სიტყვების პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. თელავსა და რუსთავშიც. საქართველოს პარლამენტშიც, რვეულით და წვეტიანი ფეხსაცმლითაც. ქაბეიშვილს ზურგს პეტრე ცისკარიშვილი უმაგრებდა. დავით კირგიტაძისა და დავით კეზერაშვილის უახლოესი გარემოცვის წევრი. მუშტი კრივში ის თანაგუნდელს არაფრით ჩამორჩება. პარლამენტის ხდომათა დარბაზში მის მიერ გამართული მუშტი კრივი ტელეარქივებში გამორჩეულ ადგილზე კიდევ კარგა ხანი შეინახება. კირგიტაძე ცისკარიშვილივით წარმატებული მოჩხუბარი ნამდვილად ვერ არის მათი ახალი ფალავანი. თუმცა ლევან ხაბეიშვილი არაერთი კონფლიქტის გამორჩეული მონაწილეა. ბოლო პერიოდში შერეულ საბრძოლო ხელოვნებას ეუფლება და ვარჯიშისას გადაღებულ ვიდეოებს სოციალურ ქსელში აქვეყნებს. რადიკალიზმისგან განსხვავებით, კლასი და სიძლიერე ხაბეიშვილს პოლიტიკურ რინგზეც აკლია. კარიერა ნაციონალურ მოძრაობაში დაიწყო, შემდეგ გიორგი ვაშაძესთან გადავიდა, იქიდან კი უკან ნაციონალებში დაბრუნდა. პარტიაში მას ძირითადად ფეიკ ბრალდებების გამავრცელებლის და ამრევის როლი ჰქონდა. CV აწერია, ხო? და ამას ეგ დიდად ეწერა რა, ამ CV-ს განსაზღვრება რაც არის, ესე იგი ქურქუმალ ვაიტ ეწერა რა. ვერც ელექტორალური მხარდაჭერით გამოირჩევა. 2020 წელს სამგორის მაჟორიტარულ ოლქში მან საპარლამენტო არჩევნებში პირწმინდად წააგო და ხმების 40%-ს ვერ მიაღწია. ფერმერები კაპუჩინოთი მიყურებ ვიღაცას სახლში, თბილად ან კავიატურად და ზიხარ და არაკულები კომენტარებს, ეგრე არ არის. ძმაო და დაო, აწიეთ ერთი ადგილები და გამობძადეთ. ერთი კვირის წინ პარტიის თავმჯდომარეობის კანდიდატად მის დასახელებას შეუძლებლად მიიჩნევდა. არანაირი პარტიის თავმჯდომარის არჩევნებში მონაწილეობას ლევან ხაბეიშვილი არაპირებს. მე ვარ მომხრე განახლების და ვარ მომხრე ცვლილებების. მალევე გადაიფიქრა და სულ რამდენიმე დღეში საკუთარი პრეზენტაცია პარტიის ოფისში ჩაატარა. ჩემი მიზანია ნაციონალური მოძრაობა დაუბრუნო იმ ხალხს, ვისაც ეს ეკუთვნის. ცხადია, ხაბეიშვილი როგორც პოლიტიკური ფიგურა არაფერს წარმოადგენს. სინამდვილეში ეს პროცესი უკავშირდება არა ახალი თავმჯდომარის არჩევას, არამედ მელიას გადაყენებას. ერთი არის კეზერაშვილი მერაბიშვილის დაჯგუფება, რომელსაც წარმოადგენს ამ შემთხვევაში ხაბეიშვილი და მეორე მხარეს არის მელია და მისი თანამოაზრეები. ხაბეიშვილის ფიგურა არის იმდენად სატირულ კომიკური, რომ შეიძლება ამაზე უფრო მეტად გავამახლოთ ყურადღება. სხვა დანარჩენი მეც მეინტერესო არა. მე არ ვიცი ვინ გადაწყვიტა ნაცმოძრაობის შიგნით თავად ამ პარტიული ორგანიზაციის დამასხარავება. თორემ სხვანაირად ასეთი შიდა კონკურენცია ვერ იქნებოდა. გააჩნია, ეს უფრო კარგი ქურქუმული ვაიტი ეკმეტა. ამის მიხედვით გადაწყვეტენ ვერ იყოს პარტიის თავმჯდომარე. ამიტომ თავმჯდომარეობის პოსტზე წარდგენა ერთი შეხედვით უცნაურია. თუმცა მის რადიკალიზმს, თანამებრძოლებს და დამფინანსებელს თუ გადავხედავთ, უცნაური აღარაფერია. პატიმრობიდან გამოსული, რევანშის წყურვილით შეპყრობილი ვანო მერაბიშვილი და ოპოზიციის მთავარი დამფინანსებელი სისხლის სამართლის დამნაშავე დავით კეზერაშვილი. როგორც ითქვა, ცისკარიშვილი და კირგიტაძე სწორედ კეზერაშვილის უახლოესი გარემოცვის წევრები არიან. ჯაჭვის შეკრულია. კეზერაშვილი და მერაბიშვილი თქვენ ხარ ის არის ან ამ ბრძოლაში? ჩვენ ხარეს იქნება ყველა, ვისაც უნდა ბიზნესი დამოწყოთ. დაცვიდათი ხართ ბატონო ლევან? ჩვენ ძმაკაცი და მეგობარი. ვანო მერაბიშვილი და დავით კეზერაშვილი. ტელეკომპანია იმედის ეთერში ნებისმიერ დროს დავაკეთებ განცხადებას, მაშინ როცა დამიძახებთ პირდაპირ ეთერში.
მელიას წინააღმდეგ ამბოხებულთა ბანაკშია ლევან ბეჟაშვილიც, რომელიც ამ პროცესებთან მერაბიშვილ კეზერაშვილის კავშირს უარყოფს. არც ახალაია, არც მერაბიშვილი, არც კეზერაშვილი ამ ახალ არჩევნებთან კავშირში არ არიან, იმიტომ რომ ეს პროცესი არის განახლების პროცესი. ნიკა მელიას კანდიდატურას ხარს ატო არ უჭერენ თქვა დავით კეზერაშვილი და ვანო მერაბიშვილი. ვიცით რომ ისინი არიან ხაბეიშვილის მომხრევი და რატომ მოხდა ისე რომ თქვა საერთო გამოიკვეთა უკვე ესე. ნუ არ ვიცი, ვერ გეტყვით, ეს ალბათ მათ უნდა კითხოთ. არ დამიშლია მე პირადად არავისთვის თავისი აზრი ქონოდა. ჩვენ ყველანი გადაწყვეტილებებს ვიღებთ ინდივიდუალურად. თუმცა ხაბეიშვილის პატრონები რომ მერაბიშვილ კეზერაშვილი არიან, ამას არ უარყოფს მელიას ფლანგი. ამბობენ რომ კონკურენტი ბანაკის ფინანსური შესაძლებლობები არაშინებთ და საკუთარი პოზიციის თავის დროზე გაჟღერებასაც გვირდებიან. კეზერაშვილის დგომა ლევან ხაბეიშვილის მხარეს, თქვა ნიკა მელიას კანდიდატურას ხომალდ აჩტილოს, ანუ მატერიალური რესურსი იქით მხარეს უფრო მეტი. მე არ მგონია რომ მატერიალური რესურსი ზოგადად ეხა მე ვერ გეტყვით ამ ეტაპზე, ხო, ამაზე იქნება საუბარი, ვინ ვის უკან დგას და რამ წარმოშვა ზოგადად ეს პროცესები. ფიქრობ კონტურები მეტნაკლებად ნელ-ნელა იკვეთება. კითხვას არ გავურბივარ, მე მაქვს ჩემი პოზიცია. ამ ყველაფრის შესახებ ვისაუბრებ. მას შემდეგ, როდესაც ყველა კანდიდატი დაასახელებს, უკვე ოფიციალურად იქნება დარეგისტრირებული. ხაბეიშვილი რომ დავით კეზერაშვილის ერთ-ერთი პოლიტიკური ბენეფიციარია, ეს ყველასთვის ნაცნობია და არც თავად მალავს. სწორედ ხელისუფლებაში ყოფნის დროს გამდიდრებული ჩინოვნიკი აფინანსებს მის ანტიკორუფციულ მოძრაობასაც. თუმცა პოლიტიკური აქტივისტი და ყოფილი თავდაცვის მინისტრი მუდმივად სიმბიოზში არ მოქმედებდნენ. იყო პერიოდი, როდესაც ხაბეიშვილს კეზერაშვილი ეკიდა. კონკურირებული კეზერაშვილი. ხო, მე გიხარო, ფეხებზე მკიდიათ გუკასავად მაყურებელთა კეზერაშვილი. უფრო მეტიც, მისი წარსული დანაშაულების გამო დავით კეზერაშვილის დასჯასაც კი ეთხოვდა. კეზერაშვილი რომ მოიპარა მილიარდები. და ადეკვატური პასუხი არ იყო გაცემული, ეს არის პრობლემა. თუმცა როგორც ჩანს, გაქცეულმა ოლიგარქმა და ხაბეიშვილმა პოლიტიკური და შესაძლოა ფინანსური ანგარიშებიც უპრობლემოდ გაასწორეს. დავით კეზერაშვილი არის ჩვენი პარტნიორი. ის გვეხმარება მას შორის ტექნიკურ და ლოჯისტიკურ საკითხებში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ის რა, აიწუ. დავით კეზერაშვილი არის თქვენი ანტიკორუფციული ბიუროს დამფინანსებელი, სწორად გავიგე? ის არის ჩვენი დამხმარე. პოტენციური თავმჯდომარის ძველი პოზიცია თანაგუნდელებსაც არ ახსოვდათ და უკვირთ. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? მე ხარ მე პერსონალურად დაგყვანე პარტიაში მინარბობა პროცესები და რა შეთქმულებს თეორიებზე აღარ ან კეზერაშვილი ისახა რომ დაუჯელი დადის ეს კაცი და ახლა მას ფარველობს კეზერაშვილი. ეს არის ეს თავარი ვინ და თქვა შარშან შარშან წინ ანუ დასაჭერია უკაცე ისახა და ახლა მისი გავლენის ქვეშ არის და მისი ფარველობის ქვეშ არის ადამიანი. არ არის უცნაური ფაქტი ეგ? არჩი რა თათონ გონია თუ კეზერაშვილი მარტოს ამ პროცესებს მე არ ამბობთ. რომან გოცირიძე ფავორიტ კანდიდატს მელია ხაბეიშვილს შორის არ გვიმხელს. თუმცა რთულად წარმოსადგენია პოლიტიკური სტილიდან გამომდინარე ხაბეიშვილის თავმჯდომარეობის იდეა ხიბლავდეს. თქვენ ვის მხარეს ხართ, ხაბეიშვილის თუ მელიას მხარეს? დაიწყოთ. კი. ვის მხარეს ხართ ამ შედაპარტიულ ბრძოლაში? ბერიტონი არჩევნები ჩატარდება მაღალ ათასამდე, გამოჩნდება ყველაფერი დოვინის მხარესა, ეს ასე ვთქვათ დამალული და ნეიტრალური არაფერი არ იქნება. აიღებენ თუ არა მერაბიშვილი კეზერაშვილის ფრთა დაშლის პირას მყოფ პარტიაში მართვის სადავეებს, ამას ძალიან მალე ვნახავთ. ახლა მთავარი კითხვაა, ვის მხარეს არის მიხეილ სააკაშვილი? ფაქტია, რომ პატიმარი სააკაშვილის დედა გიულია ლასანია მელიასადმი უკმაყოფილებას კარგა ხანია აფიქსირებს. დაუყოვნებლივი აქტიურობა, არავითარი შესვენება, როგორც გუშინის ადამიანი მოგვიწოდებდა, რომ თურმე საზოგადოება ისე დაიყალა მის სიმშილობით, რომ ეხა უნდა წამოწევ ხართეთოს და დიდხანს დაისვენ. სწორედ სააკაშვილმა მოუწოდა ბიბლიოთეკარ ნაციონალებს პოლიტიკური განცხადებებისთვის შესაბამის ტრიბუნასთან პარტიაში გადანაცვლებისკენ. ამიტომ შესაძლოა ახალ და ძველ კანდიდატებს შორის პარტიის დამფუძნებელმა ახალი სტრატეგია, ძალა და თავმჯდომარე არჩიოს.